მოგესალმებით. დღეს მინდა ყურადღება მივაპყრო ერთი კონკრეტული საქმის ირგვლივ, საკმაოდ რთულ შექმნილ საკმაოდ რთულ სიტუაციას. მე როგორც სასამართლო სამედიცინო ექსპერტი ჩართული ვიყავი და შევადგინე სასამართლო სამედიცინო ექსპერტის დასკვნა ლევან კორტავას დაღუპვასთან დაკავშირებით იმ გარემოებებზე, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი. Unde ați crezut că gătsemul este expertiză, dar cum a dat genele posibilis mizezi calatunis mizime trauma, da arian pralde bulebe romuta avocate calatoni dar sula pelize presa carist armut genele adu efterti dați mizi dați uscoș opipiria. Da, armut genet garpoli troi șemde prodesa dați am gădat cu itarom beuri ragat gama upleveliari sacmeși beurind kitse buleba da inișna alternativul expertiză. Da, ce am avut în etii saga monoclisă ucleba, romelit sam suharot, se smisa matrisa procesul codexi, virul septembrie, dar nu pe am avut Da, expertizi zdașcunit, meșe vi staule, ola sa medicină documenti, sa cmis masa lebi, movis mine audio diske bi, sa sa matlos tomeb si ceana terebis, da, cu enzar moit ginet, sa cmis documente ma mogut sa cueni misa șole, barom goet parom, e zararis iskala tuinis trauma, rotis romilitat sa damieni, da, i rupa. Anu titon, e scala tuinis traumi simzime, me, cu ești dava eni, am dașcunit, cu dașcunit meșeobit. Magram sigurilis mizeze gasla, ratma unda gamici, da, imitom romi, ki op. Piltrobis antebat, psihico intoxicația, narcoticul inivtierebit, psihotropul inivtierebit, da, chimiuri expertizit, dat ginda, idetrum, amovida, gardat soalebidan, metert mete dres, traumita, metert mete dres, gardat soalebidan, sahogazida. Da, amovida, ertertip psihotropul inivtierebit, romusații si rebda. Da, snobili, o să ajela surubi sistemul și romis, mom, marabeli, o psihotropul inivtierebit. Ai am situația și auțilebeli i-o, da aris, dresațchi, ai dresațchi, auțilebeli, aris, geandațul sa ministros, specialist, ebis, robot, cu amodul, cu aspir, dar pe namusieni, mi-i gumam, sac mi s-ar fi. Trebuie unde li ce mi-e ganț hadeba, zirita da, teheba, am ganț hadebis adresat, zirita da, taris, ariani, specialist, ebis, romlebi, geandațul sa ministros și mușa obenda, romlebi, zalea și el, expertize și ceartulebi, arian, holmero gorți expert, ebis. Când armoid bine, te saris, medicinis da samartlis shua arsebuli gzagam qopi romlitats tes khalatianebi praktikulat adamianebs an braldebas unzimeben am pirikit sheleba braldebuli garet gamovides me ეჭვი მეპარება რომ იმ სპეციალისტების უმეტესობას გათავისებული კონდეს ეს აი ამ დასკვნაში სადაც რომელიც შესწავლილი არის ჯანდაცვის სამინისტრო სპეციალისტების მიერ არსებობს დასკვნა რომ ეს იყო ქალატვინის მძიმე ტრავმა და თქვენ ნახავთ ამ დასკვნაში არის კომპიუტერული ტომოგრაფიის მონაცემები სადაც პირდაპირ წერია რომ არ არის ეს ქალატვინის მძიმე ტრავმა იქ არის მცირე ზომის სისხლჩაქცევა შემდეგ ქალბატონი დალის დახმარებით ჩვენ ექსპერტიზის ფარგლებში ჩავატარეთ განმეორებითი კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა იგივე დისკებზე სამა სპეციალისტმა იგივე დაადასტურა რომ ეს არ არის მძიმე Da, ami șemde, tertmetit, șemde, igupeva, cemi, marțmeni, susfami, zezit, magram, rom davat ginuies, echime, mastoratul, pornales, tuara, sadi, oșet, toma, dașebuli, arada, aškara, meciam, țara, isra, țara, uketta, amasuka, ce debat, avisi, șepa seba, magram, ceandat, tu sa ministru, specialist, tu țara, zirita, dat, pornalo, vecea, arda, sorat, da, aharședian, imsi, rmevši, rom, titon diagnozi, oșeli, barastorat, da, smulda, ori, ori, paralele, ori, diagnozi, o absoluturat, gaparole. Ars narcologi mulțumesc, ars toxicologi, amas imitom chiar am văprom, ici și dibral de bulizis. Amas imitom am văprom, izbici, ia da opole. Im adamieni, siți-o sleb, atimari, unda gada e cine, element arulat, unda ceat are bulico, israț ar ceat are bula. Da, șemde cam, ola prișemde. Es specialist ebit erenro, tiech mzime trauma iho, da aseti traumis dros umete soba iho peba. Me patara gada suas gava ketep, igive specialist ebit, chartuli arien, David Oduas cemis gamo იცით ექსპერტიზა ჩავატარე. Მე დავწერე მძიმე დაზიანება, იმიტომ რომ ჩემი ღმართმენით მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, იქ იყო თავის ტვინის ღრმა სტრუქტურების დაზიანება. განსხვავებით ლევან კორტავასთან, რომელშიც არ იყო ასეთი მძიმე დაზიანება. Თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ეს სპეციალისტები წერენ, რომ ეს არის მძიმე დაზიანება და ასე დროს უმეტესობა იღუპება, როდესაც მას არ ჩატარებია ინტუბაცია, ანუ არ იყო გადაყვანილი პირველივე წუთიდან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე. Აქაც სხვირის ძვლების მოტეხილობა და ის სისხლი არის სწორედ
საასუნთ გზებში მოხვედრილი და აქედან არის მერე ფილტვების ანთება განვითარებული. მაშინ როცა დავით ოდუასთან იმ წუთასვე მოხდა ამ ყველაფერი, იქაც ხუთი წლების მოტეხილობა იყო, იქაც სისხლით ასპირაცია მიდიოდა, მაგრამ ამის თავიდან ასაცილებლად თავიდანვე გაკეთდა ხელოვნურ სუნთქვაზე გადაყვანა და ის ადამიანი დაცული იყო. ის ადამიანი იმიტომ რომ ინგოროყვას კლინიკაში მოხვდა, იმიტომ რომ მას აბსოლუტურად სწორად ჩაუტარდა ყველაფერი, არ გართულდა, არ განვითარდა შეშუპება და გადარჩა ადამიანი. აქ არ მოხდა ეს ყველაფერი. განვითარდა, არ განვითარდა მაინც შეშუპება. აქ წერია, რომ ის იყო მძიმე ტრავმა. ზუსტად იგივე სპეციალისტები ოდუას შემთხვევაში წერია, რომ ეს იყო ნაკლებად მძიმე დაზიანება. და წარმოიდგინეთ, ეს ერთი და იგივე ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალისტები არიან. უარეს გეტყვით, ადამიანი, რომელსაც აქვს უმძიმესი დაავადება, არ მინდა ვთქვა, მიხვდებით, ონკოლოგიურ დაავადებას ეხება, ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალისტები აქტირების კომისიაში ისევ და ისევ სპეციალისტები აკეთებენ დასკვნას, რომ აქ არაფერი მძიმე არ არის. დალოცილო ერთხელ მაინც მიდი შეხედე ამ ადამიანს, იქნება ეს ადამიანი გადადებული ადამიანია, როგორ შეიძლება ქაღალდებით გამოიტანო, გამოუტანო ან ციხეში გარდაცვალების განაჩენი, ან შვიდი კაცი გაუშვა, აი აქ სულ სხვა მიზეზი იყო სიკვდილის, ან იქში ამსუბუქო. ამიტომ ხოლმე მე მინდა პირდაპირ გავაკეთო მიმართვა ბატონ დავით სერგენკოს სახელზე, მე მინდა მას თქო აუდიენცია და ის საკითხები, რომელიც მედიცინის და სამართლის საზღვარზე გადის, ძალიან სერიოზულად არის აწეწილი. ძალიან სერიოზულ ზერელეობას იჩენენ დასკვნებიდან და ფაქტებიდან გამომდინარე ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალისტები, რომლებიც რატომღაც, აი გაგახსენდება ზურაბ ჟვანიას ექსპერტიზა, იქ ჩართულები არიან სხვა დარგის სპეციალისტები, პათოლოგ-ანატომები, როგორც ექსპერტები. რაც ყოლა დაუშვებელი მახინჯი პრაქტიკა, იმიტომ რომ ექსპერტი, სამედიცინო ექსპერტს აქვს სპეციალური ცოდნა ტრავმის, ნაძალადევის სიკვდილის დროს. პათანატომებს ეს ცოდნა არ აქვთ, მათ შეიძლება თვითონ ქონდეთ განათლება ზოგადი, მაგრამ იქ სადაც ტრავმა და ნაძალადევი შემოდის, ეს არ არის პათანატომების საკითხი. და თქვენ ნახეთ ის უხერხულობა, რა დღეში ჩავარდა იქ ის ხალხი, რომლებიც არ იყო სპეციალისტი, მაგრამ იმიტომ რომ აეკიდებინათ მათთვის პასუხისგებლობა, ჩართეს ის ხალხი, მოაწერინეს ხელი. ამ დასკვნაშიც ხელს აწერს ნეიროქირურგი წიგარეშვილი და რეანიმატოლოგი ქალბატონი უგულავა. რატომ აწერს ხელს, რა იცის მან ტრავმის განვითარების მექანიზმი? აქ წერია საფეხურებრივი ვარდნის დროსო, შეიძლებოდა თუ არა ეს მომხდარიყო. რა იცის უგულავამ, შეიძლება ზოგადად ჰქონდეს განათლება, მაგრამ ის არ არის იმ სპეციალისტი, რომ საბოლოოდ აი ამ დასკვნაში მოაწეროს ხელი. აწერენ ამაში ხელს და საბოლოოდ აფუჭებენ საქმეს. მე დავით სერგენკოს ძალიან მინდა ვთქვა ამ საკითხებზე მუშაობა, ის რაც დაზღვევას ეხება და რაც კარგი კეთდება, კი ბატონო, აღიარებთ იმას, მაგრამ სასამართლო მედიცინაში, სამართალსა და მედიცინის საზღვარზე ძალიან ბევრი დანაშაული ხდება, რასაც რეგულირების სააგენტო პირდაპირ ვიტყვი. რამდენი საქმე ქონია დაღუპვისა, აი ამ ნაძალადევი სიკვდილების დროს, დაღუპვისა საავადმყოფოებში, როგორც წესი, მე ამას ფაქტებით ვსაუბრობ, როგორც წესი მოხდა ხელის დაფარება და როგორც წესი საბოლოო ჯამში 3-4 თვის მერე რეგულირების სააგენტო იძლევა დასკვნას, სადაც ყველაფერი ჩაფარცხულია. თქვათ ასე პირდაპირ, არაერთი ფაქტი არის დაგროვილი და მე მინდა პირველი იყოს ბატონ დავითთან შეხვედრა, სადაც მე ამ ფაქტების შესახებ მას ვსაუბრები და იმ საკითხებზე, რაც აუცილებლად გამოსასწორებელია. თუ დაუშვათ ეს ფორმა არ გამოდგა, მაშინ უკვე თქვენი მეშვეობით ალბათ დამოუკიდებლად დავიწყებთ ამ კამპანიას. აი ამ საქმეში, ამ უმძიმე საქმეში, შვიდი ადამიანის ის ბრალდებული, რომელთაც დევნეთ, აქ ისეთი დარღვევები, აქ ისეთი რაღაცებია, თქვენ რო ჩაიხედოთ, გაგიკვირდებათ, რომელთაც შეიძლება ხვალ მიუსაჯონ საკმაოდ დიდი სასჯელები და ყველას დაავიწყდეს ის, რომ აქ თეთრხალათიანების გამო არის ძალიან ბევრი რამ აწეწილი, დაწყებული სამედიცინო ექსპერტიდან, დამთავრებული იმ კონსულტანტებით, იმ ექსპერტებით, რომლებიც ჩართულები არიან და გამოყოფილები არიან. ქალბატონი დალი, მოგახსენებ თვითონ საქმის შინაარს, თუ რა ხდება და რა საშინელებას იწვევს, აი ზუსტად ის დარღვევა, ვითომ შეიძლება უცებ არ გეჩვენოთ მძიმე, მაგრამ დამერწმუნეთ, ეს ძალიან სერიოზული საკითხი არის. კი ბატონო, მათი პასუხისგებლობის საკითხი, რომელსაც უკვე სამართლებრივად ადვოკატები გააგრძელებენ, მაგრამ მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის პირველი საქმე. ესეთი საქმე რამდენიმე ამ ერთი წლის მანძილზე მე რამდენიმე შემხვდა. ექიმებზე ხელის დაფარება ჯანდაცვის სამინისტროს ცუდი ჩვევა არის და მე ძალიან გულით მინდა, რომ ბატონმა სერგენკომ ამ წლების მანძილზე მიმავა, აი ესეთ მიმდინარე, ეს მიმდინარე წლების მანძილზე, ეს ახლა არ შექმნილა, ეს ძალიან ძველი საკითხი არის და აი ეს უნდა გადაიჭრას. ბოლო-ბოლო ჩვენ თუ სამართლიან სასამართლოზე ვსაუბრობ, თუ მტკიცებულება, რომელიც მიაწოდა სამედიცინო ექსპერტმა
ხელმოწერილი ექიმები, თუ მტკიცებულება ასეთი იქნა, სამართლიანი სასამართლო ვერ იქნება. მითუმეტეს, რომ ჩვენ საუბრობთ იმ დანაშაულზე, რომელიც ეხება ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულს. სხვა რომ იყოს, კიდე ხო, მაგრამ ეს სიცოცხლის და ჯანმრთელობის მკვლელობებია, დაჭრებია და წარმოიდგინეთ, აქ ის აუცილებლობა არსებობს. მოგესალმებით. ფაქტიურად მე კი არ მინდა თქვა ეს, რომ ლევან კორტავას გარდაცვალება გამოწვეულია სულ სხვა მიზეზით, რომელიც თქვა დღეს გაჟღერდა როგორც სასამართლო სამედიცინო ექსპერტის მიერ, არამედ მინდა განვაცხადო, რომ ეს დამტკიცდა. აქ არავითარია ორი აზრი აღარ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან კორტავას გარდაცვალების რეალური მიზეზი უკვე რა არის. ეს უბრალოდ ჩვენ დღეისათვის გარკვეულ პერიოდის გამო მოგვეც ამის საშუალება, რომ საზოგადოებისთვის დაგვემტკიცებინა ის, რომ დაგვენგრია ის მითი, რომელიც საზოგადოებაში არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან კორტავა თითქოს გარდაიცვალა იმ ცემის შედეგად, რომელიც მოხდა 2013 წლის 12 მაის გეგუთის ნომერ 14 საჯერთაღსულების დაწესებულებაში. სინამდვილეში ფაქტი ეხება იმას, რომ გარკვეულ წილად, როცა ლევან კორტავა იმ დღეს აღმოჩნდა ცხაკაიას სახელობის ინტერვენციულ სამედიცინო ცენტრში, აქ ექიმებმა გამოიჩინეს საერთოდ უპასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ რამე სამედიცინო დახმარება ჩაეტარებიათ ლევან კორტავას მიმართ. ეს ჩვენ ამის გაცხადების საფუძველს გვაძლევს არა ის, რომ ეს ჩვენ გვინდა დაცვას, მისი ინტერესების დაცვასაც ჩვენ ვახორციელებთ, არამედ ამის საშუალებას გვაძლევს ჩვენი სამედიცინო დოკუმენტაცია, რომელიც დაცვის მიერ წარედგინა სამედიცინო დამოუკიდებელ ექსპერტს, რაც თავის დროზე გამოძიების მიერ არ იყო წარდგენილი სამედიცინო ექსპერტთან. გარდა ამისა, რომ დაცვამ მივიდა იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელი იყო ამ საქმეში სასამართლო სამედიცინო დამოუკიდებელი ექსპერტის ჩართვა, ეს განაპირობა იმ გარემოებამ, რომ როდესაც ბრალდების მხარეს სასამართლო პროცესებზე მიმდინარეობდა, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ შეჯიბრებითობის პროცესია, იქ დასახელებელი იყო ბრალდების მხარიდან ექსპერტები და მოწვეული სპეციალისტები მოწმის სახით. როცა უკვე დაცვა ბრალდების მხარე მიხვდა იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნულ საქმეში უპერსპექტივო იყო უკვე სპეციალისტების გამოსვლა, ვინაიდან ორმა დაკითხულმა ექსპერტმა, ეს იყო ცინცაძე და გრიგოლია, მიანიშნეს, რომ ისინი არაკომპეტენტურები იყვნენ, ამ მიუხედავად იმისა, რომ დასკვნას ხელი მოაწერენ, ისინი არაკომპეტენტურები იყვნენ და ვერ გაცეს დაცვის კითხვის პასუხი, ამის გამო დაცვა იძულებული გახდა და სავსებით სამართლიანი იყო, რომ ჩატარებული იყო დამოუკიდებელი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. ზუსტად სასამართლო სამედიცინო დამოუკიდებელმა ექსპერტმა გასცა იმ კითხვის პასუხი, რისთვისაც საზოგადოებისთვის აუცილებელი იყო, იმიტომ რომ საზოგადოებას ფაქტიურად მიაჩნდა, რომ ლევან კორტავა გარდაიცვალა პატიმრების ცემის შედეგად, არადა სინამდვილეში ლევან კორტავა გარდაიცვალა ექიმების მხრიდან დაუდევრობით. ამ საკითხთან დაკავშირებით დაცვას მიაჩნია მიზანშეწონილად, რომ აუცილებლად ჩვენ გავაგრძელებთ. ეს განცხადება არ იქნება დასასრული იმისა, რომ დაცვას რა პოზიცია გააჩნია, მიუხედავად იმისა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქუთაისის საქალაქო სასამართლოს. დაცვისთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, დაცვა აგრძელებს ბოლომდე ბრძოლას. აუცილებლად მთავარ პროკურატურაში შევიდან საკითხს, იმიტომ რომ საქმეზე არსებობს უკვე ორი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ერთი ამბობს სულ სხვა რაღაცას, მეორე ამბობს კატეგორიულად განსხვავებულს. ამ ორი დასკვნის შეჯერება უნდა მოხდეს აუცილებლად და გაირკვეს მარ ვინ და სად, როგორ და ვინ ჩაიდინა აღნიშნული დანაშაული. ამასთანავე აუცილებლად ჯანმრთელობის რეგულირების კომისიას მიმართავთ ამასთან დაკავშირებით. ქალბატონმა მაია მოგახსენათ ამის შესახებ, რომ აუდიენციას ითხოვს ჯანმრთელობის მინისტრთან დაკავშირებით, თუმცა
დაცვა მაინც აგრძელებს პოზიციას ბრძოლასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებას დაანახოს თუ რა დღეშია დღეს ჯანმრთელობის სისტემა, რა დღეშია გამოძიება, რომელიც ხელოვნურად მალავს ყველა მტკიცებულებას იმასთან დაკავშირებით, რომ სიმართლე გაჟღერდეს საზოგადოებაში და დაცვას მიაჩნია, რომ ფაქტიურად ის ბრალდებულები, რომელიც დღეს განსაზღვრელი საკამზე ზიან და რამდენიმე დღეში ელიან განაჩენს, ფაქტიურად შეეჭიდა ორი პოლიტიკური ძალის ბრძოლას, იმიტომ რომ ყოფილი აბრალებს დღევანდელ ხელისუფლების ყოფს, რომ უსუსურ მდგომარეობას წინა ხელისუფლება აბრალის, რომ აი მათმა უნდა რომ მოქმედებამ თავის დროზე განაპირობა აღნიშნული. სინამდვილეში ჩემი ხმარწმენ საქმეზე არსებული გარემოებებით და საქმეში არსებული მტკიცებულებები ნათლად მეტყოლებს იმაზე, რომ აბსოლუტურად აქ ის ბრალდებულები, რომლებიც ამ საკითხთან დაკავშირებით ზიან დღეს, აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არიან. თუმცა ჩვენი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით დადგინდა ერთი გარემოება, რა შეიძლება და გამოეწვია და კონკრეტულად ის ჩვენებები, რომელიც აბსოლუტურად ყველა წარედგინა სასამართლო სამედიცინო ექსპერტ. იქ არის გარკვეულად განსაზღვრული თუ რა შეიძლება და გამოწვეული კომიზეზი, რაც არსებობს, რა დაზიანებებიც აქ მიყენებული იმასთან დაკავშირებით, ნათლად დაადასტურა სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა, ჩვენს მიერ ჩატარებულმა ექსპერტმა აღნიშნული და ერთი მინდა აუცილებლად გამომახვილო ყურადღება. სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა გია გობრონიძემ, რომელმაც ექსპერტიზაში მიუთითა ისეთ დაზიანებების შესახებ, რომელიც აბსოლუტურად ყოველთვის შეუძლებელია, მე კიდე მინდა ერთი ხმამაღლა გავაკეთო, რომ ეს დაცვის ის კი არა პროპაგანდა და დაცვას კი არ მიაჩნია, რომ ეს ესე იყო. ეს ესეა. მე-11 დღეს არანაირად არ შეიძლება და ის დაზიანებები ყოფილიყო სხეულზე, რომელ დაზიანებებზეც აბსოლუტურად ლაპარაკობს გია გობრონიძის დასკვნა. ამაზე ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ დაცვა რეაგირებას და რაც შეეხება ებსა. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა ჩატარდა პროცესუალური მხრიდან დადგენილების საფუძველზე, რომელი დადგენილებებით დაინიშნა ფაქტიურად სამი დადგენილება საქმეში, ამ დროს ანულირება არ არის გაკეთებული არცერთი დადგენილების, რომელი დადგენილების საფუძველზე, რომელი მასალების საფუძველზე და საერთოდ პროცესუალური მხრიდან რამდენად შესაძლებელი იყო აღნიშნული ექსპერტიზა ჩატარებულიყო ან გამოკვლეულიყო, აქედან გამომდინარე მიმაჩნია, რომ ეს ძალიან ყურადსაღების საკითხია. მე კიდევ ვიმეორებ, არ ვიცი რა შეფასებას მიცემს ქუთაისის საქალაქო სასამართლოს გამხილველი მოსამართლე ამ საკითხზე, იმიტომ რომ გარკვეულწილად მიჯნაზე ვართ უკვე მისული დაცვითი სიტყვები უკვე ნათქვამი ამ საქმეში, თუმცა ბოლოს, როცა ჩვენ ვისარგებლოთ საგამონაკლისო უფლებით, საკმაოდ შეირყა ის საკითხი, რომ კითხვის ნიშანი გაჩნდა ძალიან დიდი, თუ რა ორიენტაციას აიღებს სასამართლო, სად გადაიხრება, როგორ გააკეთებს არჩევანს და რომელ მტკიცებულებას დაარქმევს თავის სახელს, რომ ის არის ეჭვს მიღმა მაღალი სტანდარტით არსებული მტკიცებულება. თუმცა არ ვიცი ახლა, თუ კი რამე შეკითხვები იქნება კიდე და გაინტერესებს. ახლა ნამდვილად ერთი ეს ალბათ საინტერესოა ამ საქმესთან დაკავშირებით, უკვე ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მიერ განაჩენი დადგენილია ერთ-ერთი პირის მიმართ, რომელიც სრულად აღიარებს დანაშაულს, მიჩნეულია ექსპერტიზის დასკვნითაც მიჩნეულია ის, რომ არსებული დაზიანებები, რომელიც ნამდვილად გააჩნდა ლევან კორტავას იმას, იმ დაზიანების ფარგლებში და იმ მოქმედების ფარგლებში ჯდება, რომელსაც აღნიშნული პირი აღიარებს. თუმცა გამოძიებას მიაჩნია, რომ ეს არ არის საკმარისი და მისჯილი აქვს მას გამო ტანილია უკვე, თუმცა ის რაღაც გარკვეულ ნაწილში ამას დაზიანების ნაწილში აღიარებს იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან კორტავასთან მომხდარი იცით არა მკვლელობა იქ არ არის, ხო, აი აქ იქ არის მძიმე დაზიანება, რამაც სიკვდილი გამოიწვია, აი აქ არის ბატონო, დიახ, აღიარებს დაზიანების ნაწილში აღიარებს, მაგრამ ის რო სიკვდილი გამოიწვია, ზუსტად ამაზია, აი ეს არის წყალგამყოფი ამ საქმეში იმასთან დაკავშირებით, რომ გამოიწვია კი იმ დაზიანებამ სიკვდილი ლევან კორტავას და გარდაცვალება, აი ზუსტად ამაზია აუცილებლად გასამართლებელი ყურადღება, ვინაიდან ლევან კორტავას სიკვდილი იმ დაზიანებას არ გამოუწვევია და არ ყოფილა მისი გარდაცვალების მიზეზი და პირდაპირი კავშირი დამდგარ შედეგსა და ქმედებას შორის არ არსებობს. შეგიძლიათ უკვე რამე ის მართლა ძალიან საინტერესოა, იცით ეს მომენტი, მე ხა ამ წუთას უბრალოდ ხალბატონ დალის უსმენდი და მართლა არ არის ცნობილი ის, რომ ადამიანმა კონკრეტულმა პიროვნებამ აღიარა, მე არ ვიცი გვარის და სახელის თმის რამდენად თავშევიკავებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მან აღიარა, როგორ მიაყენა დაზიანებები, საათ სხეულის რომელ ნაწილებში როგორ დაეცა კორტავა
და რა მოხდა? Აი ეს სურათი მთლიანად ერთადერთი, ვისაც ზუსტად აქვს სურათი წარმოდგენილი, ეს პიროვნება მას ის გასამართლებული ამის გამო და მიესაჯა მას. Მაგრამ ეს შვიდი ადამიანი კიდე ცალკე, ასე ვთქვათ, ეს კიდე ცალკე პროცესი მიდის. Მაშინ, როდესაც იმ დაზიანებების, რომლებიც კომპიუტერულ ტომოგრაფიულ კვლევითაც ჩანს, დავაზუსტეთ კიდეც, ნეიროქირურგმა აბსოლუტურად სწორად განსაზღვრა, ეს ყველაფერი ერთმა ადამიანმა უკვე აღიარა და მთლიანად ის ყველაფერი ჯდება იმაში. შეუძლებელია 20 დარტყმით, 20-ვე დარტყმა იყოს სასიკვდილო. ესეთი რამე არ ხდება. როდესაც დაზიანების მიყენება ხდება, ერთი არის იქედან სასიკვდილო. ესეთი კუმულაცია თავის პრინციპში არ ხდება, იცი, და აქ ფაქტიურად სურვილი იყო პროკურატურის ისეთი, რომ ყველამ თითო წიხლი ან ხელი დაარტყა და აი ყველამ თანაბრად გამოიწვია. რაც ნონსენსი არის, უბრალოდ ელემენტარულად რო დავითვალოთ, იმდენი დაზიანება, რამდენიც გამოძიებას აქვს, აი ამ თითო ოროლ რამდენიმე დარტყმად, ყველა ურტყავდა. Ამდენი დაზიანება უბრალოდ რაოდენობრივად არ აქვს კორტავას ხეულზე. სხვათაშორის ჩვენ ეს კითხვა არ ხონია, თუ საინტერესოა, რაოდენობრივად არ არის იმდენი დაზიანება, რაც გამოძიებას 1, 2, 3, აი ესე რო დავთვალოთ, არა? არ გამოვა ბევრად მეტი არის გამოძიების ვერსიით, ვიდრე რეალურად ამ ადამიანს აქვს და დერ. თავისუფლად შეიძლება გამოხდარიყო ფილტრების ანთება, იმიტომ რომ იქ ცხვირის მოტეხილობა იყო, იქ ასპირაცია სისხლით იყო, ეს დადასტურებულია ბრონქოსკოპიებით, ამას ჩვენ არ ვეგონებთ, ეს კვლევა მისი მკურნალობის პერიოდში დადასტურებულია და გვამის გამოკვლევისას აღმოჩენილი არის სწორედ ორფერი ბრონქოპნევმონიის სურათი, ჩირქოვანი და დადასტურებული არის მიკროსკოპულად. Da, ამასთანავე გითხარით კიდე, არა, ეს იყო ცხაკაიას, ხო, ინტერვენციული მედიცინის ცენტრი ქუთაისი ცხაკაიას სახელობის. ამასთანავე გითხარით მე-11 დღეს აღმოჩენილი არის ის ნივთიერება ფსიქოტროპული, რომელსაც ლევან კორტავა იღებდა. Art ტოქსიკოლოგი, art ნარკოლოგი მოწეული არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ექიმებს ინფორმაცია საჯელახსურებიდან ჰქონდათ. Და იყო ასეთი სავარაუდო ვერსია, ყოველ შემთხვევაში თანამდებობის პირმა საჯელახსურებისამ უთხრა ექიმებს, რომ 26 ტაბლეტი გაბაგამა აქვს მიღებულიო. Და აი ამ ფონზე არ ხდება მისი კვლევა. როგორ შეიძლება ადამიანი იქნება გადაარჩინო, იქნება ინტოქსიკაცია არის. ვინაიდან ეს ორივე ერთად მიდის, იცით, ამის გამო დაწერეს ღეროს შეშუპება, როდესაც ღეროს შეშუპება, მე-11 დღეს, არატრავმულია. Травмули ის არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ პირველ და მესამე დღეს გაკეთებულია კომპიუტერული ტომოგრაფიები. Იქ არანაირი თავის ტვინის ღერო შეშუპება არ არის და შემდეგ ტრავმული შემდეგ ვერ განვითარდებოდა. Ანუ მას პიკი ექნებოდა ზუსტად იქ, როდესაც ის არ არის. Შემდეგ თუ განვითარდა ღერო შეშუპება, თუ უსვამბობ და თუ ეს არ არის გამოგონილი, როგორც ძალიან ბევრი რამ და დაწყვაში და ზოგადად ამ საქმეში, თუ ის არატრავმული იყო, ის შეიძლება და ფილტრების ანთებასაც გამოიწვია, ინტოქსიკაციასაც გამოიწვია და სხვათაშორის სამეცნიერო ექსპერტებმა გიორგი ცინცაძემ ეს დაადასტურა. კი ბატონო, შეიძლება სხვა მიზეზიდან შეიძლებოდა ის შესაბამისური ზეები, რაზეც მე საუბრობ, თუ გატარებული იყო ამ ეთილენგლიცინიდან ამ პატენტის გადარჩენა. Მე გეტყვით პირდაპირ, როგორც ექსპერტი, რომელიც ქალატვინის ტრავმაზე მუშაობ და მაქვს ამაში სამეცნიერო მუშაობის გამოცდილებაც თავის ტვინის ღეროზე, მე გეტყვით დავით ოდუას დაზიანებები ბევრად უფრო მძიმე იყო როგორც ტრავმა, ვიდრე ლევან კორტავას. ეს დოკუმენტი, რა თქმა უნდა, თუ დავით ოდუა გადარჩა, იმიტომ რომ ინგოროყვას კლინიკაში იყო, იმიტომ რომ ზუსტად წუთი წუთზე ზუსტად გაუკეთეს, კატეგორიულად ვერ გეტყვით გადარჩებოდა თუ არა, მაგრამ რა თქმა უნდა, მას უნდა გააკეთებოდა ყველაფერი ისევე, როგორც გაუკეთდა თქვა დავით კოტულას. Და აი ნონსენსი ის არის, რომ ბატონო, იცით რა არის, დაცვა დააყენებს ამ საკითხს, მაგრამ ცუდი ის არის, რომ მე უბრალოდ ვიცი სხვა საქმებიდან გამომდინარე, რომ ერთადერთი გზა არსებობს ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოსკენ. Da, ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოდან გამოსული დასკვნები მე კარგად ვიცი. ისინი როგორც წესი ამ ყველაფერს ხელს აფარებენ. უფრო ცუდი ხმების დადის, მე იმას არ გავიმეორებ სააგენტოსთან მიმართებაში. Უფრო ცუდი რაღაცასაც ამბობენ, ოღონდ ეს ექიმების წრეში შეგიძლიათ გაიკითხოთ, მაგრამ მე ამას აქ არ მოვიტან. უბრალოდ ვიცი დასკვნები, ხელის დაფარება. Ამ სააგენტოში მიდის მხოლოდ ხელის დაფარება. ამიტომ მინდა აი ესეთი, ასე ვთქვათ, ზახილის ნიშანით ბატონ დავითთან
აი ამ პრესკონფერენციის მიზანი სწორედ ჩემი მხრიდან არის ის, რომ ბატონ დავითთან აუდიენცია მოვითხოვო, შეხვედრა მასთან და აუხსნა თუ რა ხდება აი ამ ყველაფერში. ეს არ არის უბრალო საკითხი, ეს ძალიან რთული საკითხი. Ara jandat și samedicino experte de ararian, samedicino experte de samharaul de ararian. Esaris jandat și samedicino specialiste, echimi specialiste, romelic gamu opili ararian, samharaul și rode se stardeba expertiza, omisiuri expertiza, iki reben monatiliobas. Ceci tu n-ai reben monatiliobas, rogurți specialiste, magram i reben monatiliobas, rogurți experte. La garda tavianti. Tavianti, ძირითადი საკითხისა ხელს აწერენ სუფთა წმინდა წყლის სასამართლო მედიკურ მექანიზმებზე, რომელიც მათი კომპეტენცია არ არის. Ara, ესენი ეს უკვე ჯანდაცვის სამინისტროა. Ის პირველი ნაწილია ცხაკაიაში მკურნალობის ხარისხი. Მერე არის ჯანდაცვის სამინისტრო, კი ბატონო, თბილისში. Და მათი სპეციალისტები. Nugzar Buchuadzis, interesabil, dam. Diah Tali Sulakwald. Nugzar Buchuadzis, interesabil, dam, toli advocat. Rat Kmaund. Ak, dai suak, it hoerti, mastandaka shireptro, shades lebodatuara, gather chenilko, Levan Kortao, Tumas Gaetoda, Samedicino, Satanado, Samedicino, Dahmareba. Mer Tragata Sutu, Amastandaka shirebital, Kalot Umayam, Talian Kargadagaza, Rashades leboda, Arvitito, Tumtas, Dasknashimitita, Uliarum, Mas Argaetia, Erti Rachem Diak, Mamakrotqua, the Rats Urat Sarabia, Levan Kortavas, Oddaur. Mais, გარდაცვალების წინა დღეს დაუდგინდა რენტგენოლოგიური გამოკვლევით მწვავე ბრონქიისა ანთებითი პროცესი, მწვავე ანთება. Აქ და გამოკვლეული ისტორიიდან, რომელიც გამოკვლეული იქნა ექსპერტ მაია ნიკოლეიშვილის მიერ, გამოირკვა ერთი რამე. Აბსოლუტურად ანტიბიოტიკი, რომელიც უკეთდებოდა კორტავას ამ პერიოდში, ამ ანტიბიოტიკზე მგრძნობელობა იყო უარყოფითი. Da, თქვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი დადგენილი იყო, რომ ეს იყო უარყოფითი გრძნობელობა პიროვნების და ეს უკეთდებოდა და ამის შემდეგ უკვე ფაქტიურად შეიძლებოდა თუ არა გადარჩენილიყო ლევან კორტავა. Აი ამაზე კითხვას, როგორც ადვოკატი მე გავცემდი, რომ ნამდვილად გადარჩებოდა, თუმცა უფლისნებაც არის კიდე რა მოხდებოდა, მაგრამ აბსოლუტურად იკვეთება, რომ აქ იყო ექიმების დაუდევარი მოქმედება ლევან კორტავას მიმართ.